მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება, რომელზედაც მიმდინარეობს საჯარო გაშლა, ასე თემაზე. Რასთან უნდა იყოთ ფრთხილად მომავალ წელს? წალქვეშა დინებები. Და რასაკითხთან შეგიძლიათ თავისუფლად იმოქმედოთ. Და ვნახოთ. Თავისუფლად მოქმედებაში მე გულისხმობ, რომ რაში შეგეწყობათ ხელი, სამყარო აი სადაც თქვენთან რო იქნება და რო თქვენს მხარეზე რომ არის და როიტყვან აი დინების მიმართულებით რომ მიდიხართ და ბედნიერად რომ გრძნობთ თავს და არაფერი დაბრკოლება რომ არ არის. Აბა ვნახოთ, რა სფეროში უნდა იყოთ ფრთხილად და რა სფეროში თავისუფლად. Შევეკითხოთ ტაროს, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს ინფორმაცია და თქვენ ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, რა ჯობია მას, ხო? აბა ვნახოთ. აი აქეთკენ იყოს გამაფრთხილებელი არკანები, რა სიტუაციაში უნდა იყოთ ფრთხილად? მარცხნივ, შემგან მარცხნივ. Samsung argan stavdeb. Ai ese. Ai ese. Ese. Da, aketats. Marjvena mkhares situatsia, sadats tavisuflat shegizliat imokmedot, araphis shishi romar khondet. Aba vnakhot, rogor khedavs daro. Ai am, roitqen tavisupal wells, sadats shegizliat ushishrat imokmedot. Sădăți aricnebian negativebii, negativuri adamianebii, electrometki, energeticuli cancarebii, egrățodebuli demonebii, da, se șembec. Vă vnă hotehla, rugur hedas. Rugur hedas, vnă hot, situația s-a romășit unde e hot prtchilat. Kibatono, siharuli, იქნება სიხარული ძალიან ისეთი გაგახარებთ რაღაცა სიტუაცია, მაგრამ აბა ვნახოთ რა ხდება, რა სიტუაცია. სიტუაცია აქ ჩანს წალქვეშა დინებები, ცოტა არ იყოს მძიმე. მძიმე რაც არის მოსაფრთხილებელი, გასაფრთხილებელი და ამოვიდა სამი არკანი ისეთ პირად ურთიერთობაში. Ira turcirtu bastan da kavši rebit, iqavit ptkhilat, momoval tselis. Momovali tselis zogadat da ojakhebistvis da daqvilebistvis zalyan kargia, magram ikneba motqoebis da imedis gatsruebis ragats variantebits. Amitom ptkhilat iqavit. Shemdeg nakhot aba rashi gagimartlebt, sadats tavisuflat shegizliat imokmedot aba. Ai ak chans samqarudan gamoțoevebi. Ra sitkhovs samqaro tkvengan? Tkvengan itkhovs imas rom daugdet quri tkvens akhlobleps, tkvens ketil tsurvelebs. Ras geugnebian isini? Zurgs nushi aktsev zurgs, shiliba zalyan gamogadget mat informatsia. Agretve ak chans nakhet ai iseti pirovneba. Ar ari gamoritsxuli rom momaval tsels tkven ragatsa tsarmatebas miaghtziot. Კარიერულ წარმატებას. კარიერულ წარმატებაში აი როიტყო მწვანე გაქვთ ანთებული. ძალიან კარგად მიდის საქმე. რაც შეეხება პირად ურთიერთობას, მინდა ისევ დავუბრუნდე პირად ურთიერთობას. ეხლა აქ ისეთი სიტუაციაა. კი როგორ არა, მომავალი წელი კარგია დაოჯახებისთვის, დაწყვილებისთვის, შეყვარებულებისთვის, მაგრამ გამოერევიან თითო ორლა, აი ესეთი ცრუპენტელა მატყუარები. Რომლებიც რაღაცა შეკბირდებიან, დაკბირდებიან და ვნახოთ აბა როგორ ხედავს აი ამ სივრცეს. Და რომ თქვენთან მიმართებაში ამოვიდა ორი არკანი, კი ბატონო ჩანს
რაინდი ცხენზე ამხედრებული მოდის აი ესეთი ემოციები რომანტიკული ურთიერთობისთვის თქვენკენ დგავს ნაბიჯებს და ამავე დროს რა არის იცით კი დგავს ნაბიჯებს როგორ არა მაგრამ მისი მის უკან ანუ მედალს ხომ აქვს ორი მხარე ხო წინა მხარე არის ძალიან მომხიბლავი მაგრამ უკანა მხარე თქვენთვის არ არის ცნობილი ამიტომ ნუ აჩქარდებით გამაფრთხილებელი არკანები ამოვიდა ნუ აჩქარდებით სანამ მედალის მეორე მხარეს არ დაინახავთ. Რა გეჩქარებათ ხო ესეა? აბა ვნახოთ განვითარება ამ სიტუაციის. სიტუაციის განვითარება. ვისაც ანალოგიური სიტუაცია ექნება, ვისაც გამოუჩნდება ესე ვთქვათ, კავალერი კი არა და თაყვანის მცემელი, ვისაც გამოუჩნდება, ბოლომდე არენდოთ. კარგად გაიცანით. Sanam არ დაინახავთ მის მეორე მხარესაც ყველა სიტუაციაში, ხო? Ისე რომ თქვენ არ დაზარალდეთ. Არც შეგიყვარდეთ. Ეცადეთ რომ არ შეგიყვარდეთ. Რაღაცა მოკლე პერიოდში არ მოხდეს ეს შეყვარება, იმიტომ რომ შემდეგ გადაყვარება ძნელია. Და თავის დაღწევა ძნელია, ასე ვთქვათ, ენერგო რა ქვია იმას, ენერგეტიკული ქანქარა რომ მოახდეს თქვენს ანკესზე წამოგებას მერე უკვე ძნელია ანკესიდან თავის დაღწევა და განთავისუფლება. Ამიტომ არ შეგიყვარდეთ არავინ, ხო? Რაც შეეხება დაწყებულ ურთიერთობებს, აი უფრო იღბლიანი იქნება დაწყებული ურთიერთობები, რომ განვითარდეს დაოჯახებით, დაწყვილებით. Ნახოთ აბა, დაწყებული ურთიერთობები. Ვისთანაც დაწყებულია ურთიერთობა, ყავთ უკვე შეყვარებული. Და ვნახოთ აბა როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას მომავალ წელს. Როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას, თქვენს დაოჯახებას, რამდენადაც ძალიან დიდია პერსპექტივები, რომ მომავალ წელს მოხდეს დაოჯახება. Ძალიან კარგია ეს ყველაფერი, ბედნიერება, დაოჯახება, გამრავლება. Ეს არის ადამიანის მისია. Ეცადეთ ყველანაირად რომ დაოჯახდეთ. Ძალიან უ გამოეკიდებით პიროვნებას, აი გაიდეა, როგორ გითხრათ, ჩვენ არა ვართ იდეალურები, ხო? Და ნურც მისგან ნუ მოითხოვთ რომ იდეალური იყოს. Ნუ რაღაცა ნაკლზე უნდა დაყუჭოთ თვალი. Რაღაცაზე, მის გულისთვის არ უნდა დაიწუნოთ ადამიანი. Და უშოთ აი სამსახური არ აქვს, ხო? Ამის გულისთვის არ დაიწუნოთ. დღეს არა აქვს, ხვალ ექნება. Ერთ თვეში ექნება, ერთ წელიწადში ექნება, მაგრამ თვითონ პიროვნებაზე უარს მოიტყვით. დააგვერდით. Მის გრძნობებს პატივი ეცით. ყველას არ შეუძლია სიყვარული. Თუ დაინახავთ, რომ ადამიანს უყვარხართ გულით, სულით, ამ ადამიანს დაუფასეთ სიყვარული გრძნობები, დაუფასეთ. Და ნუ იქნებით მის მიმართ გულგრილი. Აბა ვნახოთ კარგით. ეხლანდელი სიყვარული რამდენად გადავა მომავალ წელს და რამდენად ექნება განვითარება დაოჯახებით. Აბა ვნახოთ. Აქ ჩანს ტრიუმფალური სვლა გამარჯვებისკენ, კი ჩანს. კი ბატონო, აი აქ ისეთ ზონაზეა გაჩერებული, ნახეთ გაჩვენოთ. აი აი ესეთნაირად ამოტრიალდება და მოგიახლოვდება ტრიუმფალური სვლა, გამარჯვება. Ანუ საუბრობთ ჩვენ პირად ურთიერთობაზე, რომელიც ეხლავე არის უკვე დაწყებული. Სანამ დაწყებულა ახალი წელი, ხო? ეხლავე უკვე ამ წელიწადშივეა დაწყებული ეს ურთიერთობა. Და მომავალ წელს კი, მომავალ ახალ წელს, ხო? დაგვიგვინდება ბედნიერებით. აი ნახეთ. ნახეთ, მართალია გაიწელება დროში. სადღაც წელიწადის წლის მეორე ნახევარში ალბათ. Და ნახეთ რა მხედა ბედნიერება ჩანს სამყაროდან ვარსკვლავები, დიდი ვარსკვლავი, ცისკრის ვარსკვლავი, სურვილის ასრულება. სურვილის ასრულება. Და ვნახოთ აბა მომავალი წლის ბოლოს. Არ დავაკონკრეტებ წლის თარიღს. Არ დავაკონკრეტებ, იმიტომ რომ მინდა რომ ეს ვიდეო იყოს ყოველთვის აქტუალური, როცა მნახველი ნახავს მას. მომავალ წელს იმის მერე წელს იმის და 5 წელიწადში, 10 წელიწადში იყოს აქტუალური, რატომაც არა, არ დავაკონკრეტებ წელს. ვისაც დაინტერესდება ამ სათაურით, ნახავს. Აბა ნახოთ, ესე იგი, მომავალი წლის
ბოლო პერიოდი, როგორ ხედავს ამ თქვენს ურთიერთობასთან დაკავშირებით. Ყველაფერი ცუდი წარსულში მიდის, აი აქ ჩანს ესეთი მარცხენა მხარეს არის ნეგატივი, რომელიც წარსულში ჩანს. Წარსულში ჩანს აგრეთვე ძველი ურთიერთობა, რომელმაც ძალიან მოგიშალათ ნერვები. Ამ ძველმა ურთიერთობამ რა მოგიტანათ, ნახოთ. Სხვათაშორის ეს ძველი ურთიერთობა რაღაცნაირად ნელა ვითარდებოდა და მისი განვითარების ბოლო ეტაპი მაჩვენოს აბატარო. Მისი ბოლო ეტაპი აი ესეთი ჩანს, რომ გავიდა ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან. Ხედავთ, აი მარცხნივ. აი მარცხნივ როგორ მიდის, ნახეთ. Ზურგშექცევით მიდის. Ხო, ნუ ეს დასრულდა ერთი ისტორია თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ რაში გაინტერესებთ, უკვე წავიდა. უკვე წავიდა, წარსულშია ეს. Და თქვენ ახლა იმაზე გამახვილეთ ყურადღება, თქვენკენ რომ მოდის კარგი ბედნიერება, ტრიუმფალური სვლა, გამარჯვება. Თქვენს გვერდით თქვენი გულშემატკივრები, თქვენი კეთილის მსურველები ჩანან, თქვენი ოჯახის წევრები, ნათესავები, მეგობრები, თუმცა არიან აქ მოშურნე ადამიანებიც თითოეულობა. Ამიტომ იმისათვის რომ ეს მოშურნე ადამიანები თავიდან აიცილოთ, თქვენს ბედნიერებაზე ყველასთან ნუ ილაპარაკებთ. ბედნიერება ჩათვალეთ, რომ არის სამყაროს მადლი, სამყაროს საჩუქარი. პირადად თქვენთვის რატომ ლაპარაკობთ ყველასთან? რატომ? რატომ უზიარებთ თქვენს ბედნიერებას? თქვენ რო უზიარებთ, ენერგიას კარგავთ თქვენ. თქვენს ბედნიერებასაც უზიარებთ მას. ამიტომ შეინახეთ რა ეს მადლი თქვენთვის. განხორციელდეს და თვითონაც დაინახავენ მერე. ასე რომ მოთმინება ქონდეთ, აი ლაპარაკში ნუ ხარჯავთ ენერგიას. Არ არის საჭირო ამდენი ლაპარაკი. Მე მესმის თქვენ გეჩქარებათ. Თქვენ გინდათ რომ გააზიაროთ ეს თქვენი სიხარული, გაუზიაროთ და გაინტერესებთ მათი რეაქცია. არ გინდათ ამ რეაქციებზე დაკვირვება, იმიტომ რომ თქვენ მაინც ბოლომდე ვერ დაინახავთ მას. Შეიძლება გაგიცინოთ, შეიძლება მოგეხვიოთ, მოგილოცოს, მაგრამ გულში რა უტრიალებს, თქვენ მაგას მაინც ვერ დაინახავთ. ამიტომ არ გინდათ რა ეს რეაქციების დანახვა, რამდენადაც ადამიანები ბოლომდე არ ამშხავნებენ თავიანთ განწყობას ჩვენს მიმართ. ამასთან ძალიან ფრთხილად უნდა ავიღოთ. Და ვნახოთ ერთი მომავალი წლის ბოლოს თქვენ როგორ ხედავთ ზოგადად. მომავალი წლის ბოლოს წესი თქვენ უნდა იყოთ კარგ ხასიათზე. ვნახოთ. მომავალი წლის ბოლოს ისევ ამოვიდა ტრიუმფალური სვლა. თამაში ხედავთ. თქვენს თვალწინავ შეხე, მე მგონი დაინახეთ ხო? ტრიუმფალური სვლა, გამარჯვება ისევ თქვენ, თქვენიანებთან ერთად, ისევ ახლობლებთან ერთად და ისევ თითოეულა მოშორნე ადამიანთან ერთად. იგივე არკანი ამოვიდა. Ანუ მომავალი წლის ბოლო პერიოდში, ბოლოს უკვე, ესე იგი, რაც არის დაწყებული, ეხლა ხო? ინერციით გადადის მომავალ წელში და დაგვირგვინდება დიდი ბედნიერებით. აი ესეთი ინფორმაცია არის თქვენთვის. ესეთი ინფორმაცია. ეს მიღწეული ბედნიერება სხვათაშორის თქვენი დიდი ხნის ოცნებაა. Და ფიქრობდით, რომ როდის იქნება, როდის დადგება მისი დრო და ასე შემდეგ. თქვენ გაქვთ ძალიან ესეთი კიმნეული წარსული, გავლილი, ოცნებებიანი, როცა ფიქრობს ადამიანი. შეყვარებულები, აი ნახეთ. შეყვარებულები, მოდის ეს ინფორმაცია თქვენკენ. ამ ეტაპზე დისტანცია თქვენ შორის, მაგრამ მომავალ წელს ეს ყველაფერი დაგვირგვინდება, მე მგონი ხედავთ ორივე ხართ მთავარანგელოზის ფრთებ ქვეშ. ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. მოდით შეგითხვა დავსვათ. ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. კი ბატონო, თქვენი მტერი დამარცხდება. ჯერ ეს ერთი. თქვენი მტერი დამარცხდება. აბა ვნახოთ, ყველაფერი ისე იქნება, როგორც გინდათ. კი ბატონო, ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. ამოვიდა მაგი. ეს არის ტაროში პირველი არკანი. ნუ მაგი ხო იცით, რასაც ნიშნავს. იგივე ჯადოქარი, რომელსაც გააჩნია რაღაც სხვადასხვა ბერკეტები.
გონება, დიპლომატია, ფინანსები, გრძნობა, სიყვარული, აი სიძლიერე, სიბზნე, ენერგია, რწმენა, მიზანდასახულობა და საკუთარ თავში დარწმუნებულია, რაც მთავარია, ეს არის მთავარი. დარწმუნებული ეს ადამიანი მას შეუძლია და აკეთებს და გამოსდის კიდევაც. Მომავალი წლის ბოლოს ტარო ხედავთ აი ასე. Თქვენი ჩანაფიქრი მომავალი წლის ბოლოსთვის იქნება უმაღლეს დონეზე. Ისე ასრულებული როგორც თქვენ გინდათ. Აქ შემიძლია ესეთი პროგრამა შევკრა. 1 2 და კიდევ რა რაღაცა იყო აქ. Აი ეს ორი არკანი, ორი არკანი საკმარისია იმისათვის, რომ თქვენ მიიღოთ პროგრამა. მთელი წლის და წლის ბოლოს განსაკუთრებით. თქვენი გამარჯვება. წლის ბოლოს თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ და კმა ყოფილი, აი წელში გასწორებული. ნახეთ. მტერს დაუბრმავებთ თვალებს თქვენი ბედნიერებით და თქვენი კარგად ყოფნით. Თუმცა მტერმაც გაიხაროს. Ღმერთმა მისცეს იმდენი სიყვარული, რომ გაულღეს ის ცივი გული და აღარ ჰქონდეს სურვილი, რომ სხვას გაუკეთოს ცუდი, ხო? ხო ესეა, ხო და მეთანხმებით არა. ტერსაც სჭირდება სიყვარული, იმიტომ რომ მას გააჩნია დეფიციტი სიყვარულის, ხო? მას დეფიციტი აქვს სიყვარულის და იმიტომ არის ესე გაბოროტებული. Და იმიტომ უნდა, რომ სხვას გაუბუჯოს საქმე, რომ თვითონ არ არის ბედნიერი, თვითონ არ შეუძლია არც სიყვარული, არც არაფერი. Ამიტომ დაე ღმერთმა სამყარო მისცეს მას სიყვარული. Კარგად, კარგი, როიტყვან, კმაყოფილი იყოს, კმაყოფილი და კეთილი იყოს. სიკეთით აევსოს გული. სიკეთით. მოდით შევიყვაროთ მტრები და იქნებ გაუღვეთ გულები. ჩვენ კი ასეთნაირად გულებს დავიწერთ სამყაროს წინაშე, რომ ჩვენ არ ვართ ისეთი ცუდები, როგორც ჩვენი მტრები იყვნენ და არიან. Და აი ჩვენ ვუსურვოთ კარგი ჩვენ მტრებს. Დავდგეთ მაღლა. Შურისძიება ძალიან ცუდი რამეა. Მუდავი მსგავსებით ჩვენს მტრებს, ხო? რაც მათ შეუძლია, ის ჩვენ შეგვიძლია, მაგრამ უბრალოდ ჩვენ ნუ გავაკეთებთ, იმიტომ რომ ჩვენ უფრო მაღალ დონეზე ვართ, ვიდრე ისინი. Კარგი შემოკარგებო. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ შვენიერი ინფორმაციის. Აი ნახეთ ამის პასუხად და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ. Დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ. Ეს არის თქვენი პასუხი, პროგრამა წლის ბოლოს, როგორც ხედავთ თქვენ ტარო. გამარჯვებული, კმაყოფილი, საკუთარ თავში დარწმუნებული. ხომ გინდოდათ? აი, შეინახეთ ეს პროგრამა მობილურში ან კომპიუტერში სადმე, ისეთ ადგილზე, სადაც თქვენ თვითონაც რომ არ მიგიწუდებათ ხელი, აი ესეთი შეინახეთ და მორჩა, დაივიწყეთ. Და ეს პროგრამა იმუშავებს, როგორც ფენშუის პრინციპი, აი ისე იმუშავებს თავისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავდგავთ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.